დღევანდელ დღეს თუ ბიზნესი არ იძებნება ონლაინ, ის ფაქტობრივად არც არსებობს. SEO კი ონლაინ ხილვადობის გასაზრდელად დამახმარებლების მოსაზიდად ყველაზე მნიშვნელოვანი მარკეტინგული სტრატეგიაა. უკვე 6 წელია, რაც ციფრულ მარკეტინგში ვარ. ხელმძღვანელობდი პირველ SEO სააგენტოს საქართველოში, სადაც დავაგროვე გამოცდილება როგორც web development-ის, ისე SEO ოპტიმიზაციის მიმართულებით. ამჟამად მუშაობ კომპანია UpGaming-ში და ვმართავ პროექტებს გლობალური ბაზრისთვის. მარტივად რომ ვთქვათ, SEO სპეციალისტის ძირითადი ამოცანა არის, რომ მოიზიდოს მომხმარებელი საძიებო სისტემებიდან კომპანიისთვის და დარანკოს იგი ტოპ პოზიციებზე მისთვის რელევანტურ keyword-ებზე. SEO ნელი რბოლაა და საჭიროებს თანმიმდევრულ მიყოლას. ამ პროცესში მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ისეთი ფაქტორები, როგორიც არის თუ არა ვებგვერდი ტექნიკურად გამართული, რა keyword-ებზე ირენქება კონკურენტი, რა ტრენდებია ახლა ბაზარზე, რის შესახებაც უნდა ვიცოდეთ და ასე შემდეგ. SEO-ს კურსი აგებულია რეალურ кейსებსა და პრაქტიკულ დავალებებზე, სადაც შევეხებით SEO ოპტიმიზაციის სრულ ციკლს, დაწყებული SEO აუდიტიდან, დამთავრებული ანალიტიკით და რეპორტინგით. შევისწავლით ისეთი ხელსაწყოების გამოყენებას, როგორებიც არის SEMrush-ი, Ahrefs-ი, Screaming Frog-ი და სხვა. კურსის მნიშვნელოვანი ნაწილი იქნება AI-ს როლი SEO-ში, სადაც ვისწავლით, როგორ გამოვიყენოთ იგი, გავიმარტივოთ ჩვენი სამუშაო პროცესი და მივიღოთ უკეთესი შედეგები. კურსი განკუთვნილია მათთვის, ვისაც სურს გაიღრმავოს ცოდნა ციფრულ მარკეტინგში, ასევე მათთვის, ვისაც აქვს საკუთარი ბიზნესი და სურს თავადვე მართოს პროცესები და გაიუმჯობესოს პოზიციები საძიებო სისტემებში.